წავიკითხავ ტექსტს, როდესაც ავარქვი ნოთო. მედი შემხვდა მდვრალი კაცი. ხელში დოქა დაეჭირა ძველი, მომაწოდა ჩუქურთმიან თასი, დალოცეო ეს ცხოვრება ჩვენი. რა უნდა ვთქვა, სად ღეგრძელო არ მაქვს, თუმც დაველოცავ ამ ცხოვრებას მაინც. აი ისე თუ სილამაზეს ქარგავს, თავის ხიბლი ხო მაინც აქვს და ის. ზეცას ვაპყრობ ღვინით დამთვრალ თვალებს, მაგრამ მთვარე არ იშორებს რიდეს, ვერ უყურებს ამ ცხოვრებას მწარეს და არს აქვს უფლება რომ სჯიდეს. რა უნდა ვთქვა ან როგორ თქვა მშვიდად, როცა ხედავ ამ ცხოვრების სევდას, როცა გოგო იგინება ფილწად, როცა ბიჭი ლაძღავს თავის დედას, როცა ქალი გაივლის და კაცი რა ქალია, ერთხელიც ვიწვე მასთან, მერე ხელში აღებული თასით, სიტყვით, ქებით ქალს აიყვანს ცასთან, დაკარგულა სიყვარულის ნიჭი, კაცობის და ერთგულების განცდა, ღრუბლების ქვეშ დგავარ ახლა დინჯი, რა უნდა ვთქვა ჩუქურთმიან თასთან, მოდი ნოთო გაუმარჯოს მაინც ამ ცხოვრებას, კარგის ფასს რომ გვამცნობს, სილამაზე დაულოცოთ და ის მსგავს, მაგრამ გაუმარჯოს აწყობს. გამარჯობათ, მოვესალმებით ყველას. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის თქვენს წინაშე დგომა და ორმაგად დიდი პატივია, რომ მე ვარ შემოქმედთა კავშირის წევრი. დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის და დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენს ბიჭებს. რაც შეეხება ლექსს. ნუ შემესვრები ცაო ქართლისაო. არ მოიკარო პირზე ღრუბელი. შენი მზე მაწვავს სხივი მბარდნის და შენა ხარ ჩემი ნავსაყუდელი. ნუ შემეცვლები ალაგო წმინდაო. შემოფლეთილო ქრისტეს კვართივით. მე ის ვარ, ვისაც სიშენე სჭირდა სისხლი და რჩული მიდგას მათივე. მუდამ უაზროს სევდით გათოშილს, ფიქრებმა ჩემში ვეღარ დამლუქეს. რადგან ცრემლი ვარ ბურჯის ტაოში და უცხრომელი სული მამლუქის. რადგან ათასჯერ დათვლილს დავითვლი, წარსულის გროს რომ არ გავფანტავდე, რადგან მიწაზე მეფე დავითის მე მანძილი ვარ დარუპანდამდე, ნიკო ფსიითგან დამიწიერნო, ნუ გამისინჯავთ ვაჟკაცს ტალავარდს, ნუ გაიკვირვებთ კაცის იერით როგორ მოვახკი ზეცის გალავანს, ნუ შემეცვლები ქალო, მზე ქალო, გულში რომ ლექსის ხანძარს მიჩარებ, სიკვდილად უნდა შემოეყარო შენს საკოცნელად მოსულ ყივჩარებს. ჩადრების მიღმა მალვა გიწევდა, გაუძევ დროებს, ფანტე ქაოსს, ნუ შემეცვლები ენა ვივერთა მე, სიცოცხლე ვარ ვეფხის ტყაოსნი, სწორედ ამიტომ ბედმა ჩამქარგა, ანი თოემდე სულის თექაში, ქართული სიტყვის არ დასაკარგად ეს ლექსი იყო ჩემი ფეშქაში და ბოლოს მაინც რწმენა მაქეზებს, ქრისტეს ჯვარია ჩემი სამძღვარი, ახლად შეყრილი წვენით სახეზე ჯერ ქართველობით არ ვარ გამძღარი თვალზე, სიცოცხლის ცრემლი მომდის და ასე მისველებს სხეულს მიწამდე, ძალა მოგვეცი ქართველობისა, ღმერთო უგურით. თავად ცოდვილი ზღვის ცოდვებს ვზიდავ, უფალო ძალზე მეძიმია ტვირთი, ზეცა მიზიდავს, წებოა მიწა, მის ტალახიან მკლავებს ვერ ვიხსნი. ცოდვებისაგან მოდრეკილი ქედით სტოპავ მუხლამდე მომდგარ ჭაობებს, ტორტმანებს მიწა დამწვარი ცეცხლი და ჯოჯოხეთში ითრევს თაობებს. სული თანდათან შეპილწა ლეშმა, ცხელი უდაბნოს ქარები ქრიან, რამდენი ქაჯი, რამდენი ეშმა სასაკლაოზე გოანებს ითვლიან. ჭაობზე გაშლილ წალკოტებს ვხედავ, სად ცხელი ვნება ტანში შვლად მიწვა, ასეთ ხაფანგით ვის ელის ნეტავ ჩასაფრებული მიწის ქვეშ მიწა. ადამიანთა მიაწყდა ზვავი ჭაობს და ხორცით ტკბობა სელიან, სავსე მდინარედ რომ მოდის წყალი უარყოფილი უფლის ცრემლია, თავად ცოდვილი ზღვის ცოდვებს ვზიდავ. უფალო ძალზე მძიმეა ტვირთი, ზეცა მიზიდავს წებოა მიწა, მის ტალახიან მკლავებს ვიხსნი. ძალიან მეორე ღირს წავიკითხავდი. არ ყოფნა მაძლევს იმის უფლებასაც, ალბათ ღვთის წინაშე ვალია ჩემი რომ არ ვთქვა. მე ვარ ბათუმიდან და თუ ვინმეს გული ტკივართ საქართველოსთვის, თუ ვინმეს შეუძლია იდგეს ქვეყნის სადარაჯოზე და დარწმუნებული ვარ, რომ დიდ ნაწილს აქ გყოფთ, შემოგვიერთდით, იმიტომ რომ თუ როდესმე საქართველოს დიდი თურქობა სჭირდა, ყველაზე დიდად გვჭირს ეხლა და ერთად ვიბრძოლოთ ქვეყნის გადარჩენისთვის. ჩემს ვეძს ოდნავ ნასიცხარის სიწითლე დაკრავს, როგორც ივნისში ნაადრევად შეთვალულ ჟოლოს. კლავდა უაზრო აუხსნელი წარსული, მაგრამ შენთვის არასდროს მიძებნია თავი და ბოლო. უფალო, რადგან თავიდანვე მოვირგე როლი და გულის გულში შეგინახე მეჩეთის კართან, რადგანაც თითზე ჯვარ დაკრული სპილენძის რგოლი რაღაცა იყო სათამაშო ბეჭედის გარდა, დღეს ყველა ცხოველს, დღეს ყველა ბილიკს გამურდებულს და ყველა ცხოველს ათასჯერ ამინ მაცხოვარო ეცვლება ნირი და მიურტევე პაპაჩემის ხმა არის ყოველ შეღამებისას ნასახლართან მწარედ რომ ტირის, ჩემს ვეძს ოდნავი ნასიცხარის სიწითლე დაკრავს, როგორც ივნისში ნაადრევად შეთვალულ ჟოლოს, კლავდა უაზრო აუხსნელი წარსული, მაგრამ შენთვის არასდროს მიძებნია თავი და ბოლო. დიდი მადლობა.